სალამებით, მე უბრალოდ ცნობილია დღეს ვითამაშებთ Brawl Stars მოკლედ წინა დღეს, ანუ გუში მქონდა ეს არჩევი Bounty-ს და დღეს გავიგებთ როგორი Bounty-ს არის სხვა რაღაც შეარჩევი იყო, ის არ ვიცი, მაგრამ გავიგებთ რა მაპია ერჩეს მაყურებლებმა კი არა დაქვიმათ მოთამაშეებმა რა. მოკლედ ხალხო ლაიქები არ გავიწყდება, ეხლა მე გამოვიწეროთ არქივის საგო გამოწერილი ისე ხოპ გამოწერეს მივარტყით, ლაიქს მივარტყით, ზარებს მივარტყით, ეგ არის ყველაფერი მაგად არის. წავიდა ნახოთ ხა რა მამპი გვაქეგეთი. პრობოლი სახელი არ მომწოს რაღაცნაირად, ერთი მერთედი თუ რაღაც ეგრე არის, ერთი შევარდებული ერთთან, შევარდებული ერთთან, ერთი შევარდებული ერთთან ვიცი რა მომდეგ, რაღაც ეგეთი სახელი გამოდის რა, თუ მათემატიკურად წავიკითხე, მაგრამ ერთი შევარდებული ერთთან და შევარდებული ერთთან არ ეკითხება მსგავსი რაღაც, ამიტომაც ვერ წავიკითხო მსგავსად. კარგი, ახლა ვიციოთ ყველაზე საშიში მომენტი. ჰუ, წავიდა. აჰა, ვა, საინტერესოა. ესე იგი ცენტრში ვინც გაჩდება, მაგრამ შორის იქნება ბრძოლა რა ბურთზე და მერე რაღაც განუწყვეტი მომენტი იქნება, ვის მისის პასი ზედა ზევით ახარეს გაიმარჯვა შენიანმა თუ ქოვითა მყარეს, რაღაც ეგეთი მომენტები იქნება. საინტერესოა, ძალიან საინტერესო მოპია. მე გამოვცადოთ რა გამოგვია პირველი ვერჯერზე. სერჯი წავალ, იმიტომ რომ ტელეპორტი გვაქვს და იქნებ ამინეთ რამის გადაურჩეთ. რამინეთ რამის ესეთი მაიმუნები არის. კაი, მაღლმა აღმოჩდით დინამაიკის წინამდე, გამოსუცებ ესე მოკლავ. აფკარი გამიმართლავს, პას მაძლევს. ეს ვისია, მოწემდე ისია, ხო? ვსე. იმასაც ვეხლები, კარები ვისია. მოკლედ, ყველა ვარიანტში ზედა მხარემ უნდა მოიგოს რა, რომ საერთო ჯამში გამარჯვებულად დასახელდეს. Ну, ცენტრმაც უნდა მოიგოს. ამ თავარი მაინც ცენტრის მოგების ამბავია და მერე ცენტრმა თუ მოწინააღმდეგემ თუ მოიგო და მერე ჩვენიანმა მოუგო მაგ მოწინააღმდეგეს, ეგ უკვე სხვა ამბებია. ოპა, ესე შეიძლება მოხდეს ან ხო? რა შევა ამდენი ხანი კოლტი აზიზია რა. ვსე, ეგ არის. ოპ, აჰა. რაიტანი? ჩემ შენიერი პირველ ხელი მოვიგე, სერჯი რაღაცა გამოგვივიდა, მაიკმა ვერაფერი მიიქნა. კაი, ნახო შემდეგ ზაგი იქნება. ძალიან საინტერესოა რა, ყველანაირად რეალო. პრინციპში რაღაც ერთ კონკრეტულ კომბოს მოფიქრება რთული იქნება რა. ერთი შეხედვით მაიკები და მსგავსი რაღაცები კარგი იქნება, გადამგდებები, იმიტომ რომ კედელია ბევრი. მაგრამ მეორე შეხედვით დემეჯიც გჭირდება, რომ აი ეს პიდაპი ერთ ხაზზე მოუგო რა მოწინააღმდეგეს. და მიوصრო? აია, მიوصარით. შენიერი. ხოპ, იზი. ეხლა რომ მიმესწრდა უბრუნდა უკან იმას რობიტას, ახლა მოგვიწევდა ბრძოლა ბურთისთვის. კარგი. Ну, თავი ცენტრია პროსტა რა. აა! არა, შენი, რა წუდი რაღაც მოხდა. ვაუ, ეხლა წავაგეთ მაგის ამ გეხვეწებით. ბოდი შეხდი. გთხოვთ. გთხოვთ მაგის გამო არ წავაგოთ. რაგურა გაქვს საქმეები მან დაბლა. აჰა, სუდათა გვაქ. დებილობა ხელი წავაგი პროსტა, ეხლა დაუფიქრდება. მოგებული წავაგით რა. მაგას არ მომწონს ხომ მოგებული წაგები. ყველაზე ცუდი მომენტი ეგ არისო. აი 100%-იანი რო იგებ, მაგრამ რო წავაგი მე, ყველაზე ცუდი გზნობა ეგ არის. თქვენთვის თქვენ როგორ ფიქრობთ, არის ეგ თუ არა? დაწერთ კომენტარებში აუცილებლად. აბა, ფრენკთან რა გამოგვივა? ნუ ფრენკს ცოტათი შორინავებ ბრძოლებით. ოპ, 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 არა, ხუთა სინარჩე ხურღადობ, ყველა გამარტყა უბრალოდ. ტელეპორტით იმიტომ მივედი, რომ ვიფიქრე მე, ხადო, ეს ვინ არის, ე? აი ელპრიმ უბრალოდ რა მაპიც არ უნდა მიცე, ყველგან მაგარია რა უბრალოდ. მაიმუნი ბრავლერია, ბრაუბოლის მეფი ელპრიმო, რასაც ვია. შენერია. მარტივი მოგება. წინა ხელსაც მოიგებდი, აი ძალიან მარტივად მოიგებდი უბრალოდ წინა ხელსა. უბრალოდ აი ძალიან სულულურად წავაგე, რასაც ვია. უსულულესად. მაიმუნური სულელობა. არეოში. ო, ცენტრში ბრძოლა. ო, ის ოქინი. შემ ო. რობიტ. მიდიება. გადაო. შევთხოვით გავაკეთე ყველაფერი, მაგრამ გამოვიდა. რა გინდა მანგარია. ობა. ხოპ. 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 აა. არა, ბაიმი. რა თქო გავაკეთე ტელეპორტი, ისე მოკლავდი ხა ტელეპორტით. არა. всё, ехла არ უნდა წავაგო, ехла აი არანაირი შემთხვევაში არ უნდა წავაგო. არანაირად უბრალოდ. ხოპ, ახტის. ხოპ, გადავაგდეთ. ხოპ, ეგარი, ეგარი. всё, easy. აი იგი გადავაგდი. მე ტელეპორტე მურთან გადავაგდი პიტები შენიას. თავი შენიანი იყოს მაგალა ისეთი, რომ მარტივად მოხსეს ვიღაცა რა. შენი ჯიმფლი ჩაუტარეთ იმენა. წავიდა ისევ სენსში ვარ, არა, დაბილდებ ხარ, ეს ხა დაცვაში გიწევს ყოფნა. ნახოთ დაცვა შემდეგ გამოგვადგება სერჯი.
ოპ, კაია, ჯერჯიობი კარგად გვადგება. ოპ, დავარტყით პიდაბლ იმხელა რომ გავარდება იმედიაში არ ამდე ხო თუ ვერ გავარდება. აა, გავარდე კი, მაგრამ მოწინააღმდეგემ დაიჭირა. კაი, მორტისა ტვინის ჭამა. ოპ. აა, ვერ მოასწარი, მეთქი გადავტელეპორტირდები და მოასწრებ. სუპერი შევსებას თქო, მაგრამ ვერ გამოვიდე გამბები. კაი, ბურთის ზედ, აა, სო ეგარი. ისი ფაქტორი ჩემთვის მივეცი პასი რა. ეგრი გამოდის, დაბლიდან გადავაგდი, მაგლა ავედი და მოვიგეთ. მაიმუნობა. ჰოპ. არა, მეროსი სუპერს. გენიოსი იქნება და მე. აუ, ვсё, ნიჩია. მაიმუნური ნიჩია. მაიმუნობა. მეროსი, აუ, როგორიიყავი ხა მოვიგებდი ამასიც. კაი. ჰოპ. კაია. არ ხორმე გადავები, ისეთ ბედი არ გინდა უბრალოდ. დაბლა რომ ჩდება, აი. მე ვჩდები ისე, კაია? არ ბედი არის პრინციპში რა გინდა. არა, არ არის ბედი, всё. არ არის ბედი. არ არის, всё. всё. არ არის. არანაირად. ხახნო ხა მაქსიმალურად ბურთის სახე მივიღე. წავიდა. თქვენი ბურთი ვით ისინი გამოშვით ხა? რა ქვია მაგ? გამოიწეთ ხი? ვისაც ჯერ კიდე არ გვაქვს გამოწერილი, ვინც აკანდო უყურებ და გამოწერილი არ გვაქვს. გამოიწერეთ და ლაიქით ხავე. 1000 127 ლაიქს უნდა ვიდეთ. წავიდეთ 1000 ლაიქს უნდა უსდეთ ყველა ვარიანტში. არ შეიძლება ისე. ოპა. რუზა. ოპ. ოპ, ვიცოდი რომ გამოხვიდოდი მაგ დროს. აა. აა, სულგუტ. რა იყო? არ და კარგი სიამოვნა, ხო? ოპ. ოპ. აა, რატო გავაკეთე ეს ტელეპორტი მე ამიხსნის? მე არის ადმი ვინც ამიხსნის? კაი, აუ ედგარი კარგი გადაწყვეტილება შეიძლება შეიძლება რომ იხტუნაოს რა. ედგარი ნამდვილად კარგი იქნება. მაგრამ სურჯი სადაც კარგად მივდივარ თითქოს. სურჯი ედგარი როგორ ჩანს, ხო და რაღაც მე ერთი ტანკი არის იმისთვის საჭირო რომ აი თანაც კარგი არის გამტროვის პონჩი ტარა კარგი იყო რა. მაგრამ ვერ ითამაშე წესიოთ. აი ეს კარგი კომ გამოვიდა. ედგარი დაბალი თასიანი იყო და მაგრამ ის კარგად გაართო თავი რა. მე მუნობა. აქ რა გქობა? მაქსი და კოლტესთან ერთად ვარ. ო, დერილა. კაი. სანამ მოხალ მოკლავ ისევ იგივე მაიმუნობით. აი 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 შე მაიმუნი იგივე შენს იგივე გინდა გამიკეთო? ჰოპ. ჯიმ ფლიმინა კაია. სიო. ო კიდევ ეს სახე მიყენი ახლა გავიხედი კამერისკენ და მეთქი ეს ვინ არის და მოუწყე სახე რომ მიყენი. ჰოპ. აი ჩქარისი არ უნდა პროსტა კაი. წინ ზო გამომეყენებინ ახლა. ჩქარისი არ ულით იქნებოდი. დერილ. შენი რა კარგი იქნებოდა რა და ზიხათ რა გავუჩალჩი დერილას. მაგა ვერ გავკვეჩე ბოლომდე. ზო ამიბრუნე ჩემი სახე. აგარი. ჰე, თქვენი ზე დამოკიდებული ხარ მე მოხდება გამბო. ო არა. ბედი არ გინდა. ა ყველა იგაჩდა. всё, ბედი. ბიჭო, რამდენი ჯერ ვსკი ბედი. ა всё. მე მგონი ხარ მაგარი იგავჩდები და მოვიგეს თქო. ვсё, ეხა ჩოლობრივ თამაში წავიდა მაქსიმალურად. ხოპ. ხოპ, ეგარ. გავიდა, გაიჭი, გაიჭი, გაიჭი. აჰა, ფრთხილად. ყველა მაღლა გაჩა, ნახე. საქ დერილონა გავეჩერო პოსტა. ხოპ, ხოპ. აა, ვერ მოასწარი. არა. ბურთზე გამეგდა ვაფშე წინ და უკეთეს იქნებოდა. ი, ცუდი იყო. ნახოთ. აუ, ცენტრში მინდა ვიყო ხე, რაღაც მაინტერესებს, რა გამომივა კიდე. всё, ეგარ. ხოპ. კაი, გადავაგდი ბურთი? გამოვიდა? კაი, არ გამოვიდა. არც ისე კარგი არის ეგამბები. კაი. ჰოპ. ჰოპ, გადავაგდით? ჰოპ, ეს მოკვდა? გააგდო, ეგ არის, всё, შენიერი. ეხა ისევ ისე ნოცადო ტელეპორტით. ჰოპ, ჰო! ეგ არის. ხوار კატავთის რა უქედით უბრალოდ გავაგიჟით ყველა. რაღაც საოცრება. ეს 100% ლაიქს იმსახურებს ახლა. ვისაც ჯერ კიდე არ დაგვილაიქებია 100 მაიმუნი პროცენტით უნდა დაალაიქოთ ახლა. 100 მაიმუნი პროცენტი. ვაი, ეს მაგარი იმბები ყო. არა, კარგია, ცენტრში როს არის, ერთი კარგია ტელეპორტის ამბები. გონი ხირსავი ამ ბრაულერით ამ მობზე თამაში თითქოს ხო, რა ვფიქრობ? რაღაც მე ეგეც საბიჭდრო მომჩება რომ კარგი არჩევანი გავაკეთე. მაგრამ ეხა ედგარიც ნოცადა, აი ხა სერჯის მე ედგარი თვითამაშებ, ნახოთ რა იქნება. აი ამას მოკლოპიტები. ესე? პასი მინდა ზია. აუ რა ქენი პაიპი, მე გადავები. რა ქენი პაიპი? ეხა შენ თვითონ ხვდები რა ქენი პაიპი? შენ თვითონ აქ შემიძლია გადატელეპორტი, დაი? არა, კაი. ძალიან დიდი კედელია, ხო? აშკარ აქ შემიძლია?
კი. აა ვეღადავებიო, всё, გასიგებია ყველაფერი. შეიძლება პემბის ახლოვერ თქვი რომ მოხდა. ვერია. მე შევიდან. ობა. всё, შორს როლო მოკ. ოх. აუ, შენ ვერ გავთვალე. კაი, ბუჩკიდან უფრო რთული იქნება, მაგისტვის ჩემთვის გათვლა, კაია. აუ, всё, ისე ვიქარი. კაი, ნუ ჩემი პრალი არის ხო ნამდვილად, ჩემ პოზიციას ვიმარჯვებდი მე. კაი, ნახოთ ედგარა თირა გამომიო, მაინტერესებს ხე ედგარა რას იზოს. ნუ ლოგიკურად ედგარა კარგი რამე უნდა იყოს, თავისი ხტომის და მაიმუნობებით რა. ნახოთ, რამდენად ეგრე იქნება. რამდენად. შეუძლია გადააგდოს ბურთი და მეორე მხარეს თვითონ დაიჭიროს. ამიტომაც კარგი იქნება ბრჩიში. სადვარ. ოუ, სულ ედგარები ვართ, ხო არ გადავ. Ну, Эдгарис, როგორც ვფიქრობდი, Эдгарис ეს ურჯის ამბავს ეგრე გამოხდა. აა, ვერაფერი. ჯობდა მარჯვენა გამიგდო ბურთი და უფრო შანსი იქნებოდა, მაგრამ მაინც გამოვიდა პრინციპში. მე ეს ამ ედგარის დამსახურება რო გამოვიდა ეხლა. კაი, რა მე უნდა მოქმედოთ. ახში. ეჰა. არა, არა, სურჯი ძალიან მაგრად მაკაუნტერებს ე. რა გავაკეთე სურჯის წინამდე ქერვიას თმარდილა. ნახე რა კარგი სურჯია. ნა ეხა შეიძლება წაგება მაგა ხტომის გამო. ეგ არის. რა მე გავიჭანე რაღაცნაირად. მაგ მოიგე თაგი. ნახოთ ამდენის გადამბას შევძლოთ, აბა მოგებით. ერთი სამი მოგება მაინც თუ გადავაბით, ეს იგი იდეალური ვარიანტია უბრალოდ. და დანჩი ცოტა გუნდის შერჩევა უნდა რა. სამი მოგება თუ გადავაბით რაღაც ბრაულერით, დატოვეთ ეგ ბრაულერი და ცოტა რაღაც შეამატეთ, რა კომბოთი გადავაბით სამი დაახლოებით გაიაზრეთ და ეგ არის. ჰოპ, არა, არა. ეს ჩემი ბრალი იყო, ეს ნამდვილად ჩემი ბრალი იყო. სიო, გასაგები ყოლაფერი. ჰოპ. კაი. კაი აქ რა ქვენა ხა. ვარში. ვოთ და მარცხნი მაგრამ წინასა როგორ გავიგო საწავა ის მაიმუნური ბურთი მაგრამ და გაიგო იმიტომ რომ როცა შეტევაში შემოდის ესე იგი სადაც სხვა მხარეს წავა უნდა გაიაზრო ეგეც დავიდე გილა ყავს აი იდგერეთ იაქნე ახლოში ვერ მიორ შემსროლელებთან ძალიან რთული იქნება პირდაპირ აი მაგ ნახე ბურთი გამიქცე პირდაპირ რა გავაკეთო ახლოსი მისულიყავი გელო ყოლა ვარიანტში მომკლავდა კაი ვცდი ახლა ნუ ეხა სუპერი მაქვს და აი და გავაფუჭე ბაზარია მაგარი ძმო ვეცი თავობენ. არა საპირე თავობენ. კაი. ასე მოგცემ და მოვიდი ვარ მეც. ვინი? კაი. ფრილა ფრილა. გადააგდე ბურთი ნუ გიშინი. ეგ ჩენია. კაია. აქ ფასს ვაგდებ და მიდი ვარ ჩვენც. არა მაგრამ ვერაფერი მაინც. რთულია, რთულია. სურჯი გამიმარტივდა. Ну, принципе, შეხა ედგარათ მაღალ რანკებიც ვართ, ეგეც უნდა გავითვალისწინო. სურჯი გამიმარტივდა იმის გამოც, რომ 500-ში თამაშობდი. ჰე, გადააგდო პასაპორტი და ეგ არის გოლია. Всё, აქ არის დახარჯვაღები და ველოდების შედეგებს უბრალოდ. კაი, გელოსნო მოუგო დასწყიში, თორე არაფერი გამოვა ისე. ო, გენიოსია. ო, რა შენი, ამენკენა. აუ მეკეთო ვირაცუ დიეცირე ჩაგიულის ეს ბურთი უბრალოდ და ხვდები რომ ეს ყველაფერი დასრულდა ეხა შენთვის ვეღარაფერს ვეღარ გამოასწორებ უბრალოდ ნახე 600 ნა ჩამომაგდეს ამ მაიმუნებმა დამიბრუნე ჩემი 600 დააბრუნე 600 ოო პრიმოსარ აქვს ნახე ხომ უნდა სხვა ვერაფერს ვერ ვისაუბრებ ბიჭებში აა დაჟე აა სამი ხრემ წააგეთ რა პრობლემა არანაირი მაგარი ბედი აქ იმენა აღარ რანკებში მარტო გუნდით თუ მოიგებს ხანერეთ შანსი არ გაქვს უბრალოდ აა კოლტი ატო ჩალიჩობდა კედლის განგრევას ვერ მეხვდი ნამდვილად ჯობდა ის სურჯი მოეკალა და მაგეთ მორჩებოდით უკვე თამაში აა всё ყველა მკვდარია რა თქმა უნდა დიდი მადლობა სანდო სად მოვიყადო მადლობა არის ამ ადგილი კარგი, სოლო შეუდომში შევიცდები ხე ჩემი 600 დასის დაბრუნებას. რამდენიც შეძლებ ეგ არის საინტერესო. ედგარას არავის არ ურჩევ უბრალოდ. Ну, გუნდის შემთხვევაში თუ რამდენიც კომბოს მოიფიქებთ კიდე ხომ, მაგრამ ესე აზრი არ აქვს უბრალოდ, არანაირად. ძალიან ისე ხართ. დაბალი სიცოცხლე გაქვთ და დიდი თუ რა მოქაჩათ მაგ მაპზე რა. კარგი, სპრაუტოს კი და სპაიკერს ხედავ აქ low HP-ს, ამიტომაც. წავალე ხომ მაგას და ეგარი ზია შენერი ესე ჩელენჯი მე თამაშე ბიჭებთან ერთად რომ მქონდა. ოკეი. და რა ვარ ჩემო.
აх, რა მიქენი მეღადავები და მიჭირა. Ну, робита мисис, ხო, ხო ვარ. Ту არის. ეგა საინტერესოა. გასულ არ მიდა სიმართლე გითხრა დიდად. კაი, სხვაგან წავალ, მოდი, სხვა ხერხს ჩავალ, იქ რობიტა ყოლაბორენში ძალიან დიდ დემიჯს გამიკეთებს. ამიტომაც არ მინდა, თან შეორიდან სადამ მაგასთან მივაღწევ. Ну, რობიტა პრინციპში შოსას ვერ გაიქცევ, ამიტომ შეიძლებოდა გამოცდა მაგ ყოლაფერს. აგა სადა რვა კაცია უჭველ ამ ბუჩქებში არიან ვიღაცები. კაი, თუ დაბითომხარეს არ არიან, მაგით კარგი ინფორმაციასაც მივიღებ რა. კაი, ექვსი კაცი, ვიღაცა მაგარი მოხდილი უკვე, აი ეგ ვიღაცა იქნება. არა ვიცი, ხო? ხომ ბომბიტა. ეგარი. ჰუ, რა დავშით? ოკო. ზუბინა დავადეხით. ხოპ, ეგარი მშვენიერი. სამკაცი ვართ 4 ფავორიტ. ნუ შიგნითა ბუჩქებში არის ვიღაცა. ვიღაცა ლეონის არის თანაცოცხალი, ხო? კარგი. გასაგებია. ვიღაცას ბევრს დამარტყავს, გასაგებია, ხოპ. არის ახა. ის რობიტას ცხალია, ხო, ეგ რობიტას ცხალი როგორც ის. ხოპ. ეგარი? სო, ლეონის ძინამდე გარჩი. აა, უფავერო ლეონია თან. დანიეთ გააკეთა რამე. სო, ეგარი პირველი ადგილი, ხო არ გადავა, არ ცოლოდი საერთოდ, თორე ხა პირველ ადგილზე გავიდოდი. პლუს 10. აა, 6-ის ისო. არ ცოტა კიდე მიდა, ხო? რაღაც ტოპ 4-ში მაინც ფრიგინს აუჭირე, ხა რაღაცა პროექტთან შემოხვედრებს. შარში ვარ. ხახო, ლაიკი ეხლავე, რო გადაურჩი ფლეიგენის ჩთამას. ლაიკი გჭირდება აბსოლუტურად. We are Nels it vigatsa Nels ho we are Nels wow it's a very good saheli okay au ak qopnes azrilo rak edgarit ara ha shignit buchkepshi ginda iqavi ginda ara edgarits akha okay okay ah shin maymuno es buchkebiani mapebi qoltis ari jekis tsutsa tarastvis kargi ra sarts dus tsutamoshobt eset buchkebiani mapebshi sadats eseti didi buchki aris khome მაგდოს ჯეკი და ტარას ლუ გააწაიღე ძალიან კარგი. აბა. ტარა დაგანახებს ჯეკი მოკლავს. აუ ვინ ვინია ხა? ვაფშე ყველაზე კარგი ვარიანტი ბია იქნება. აა ბია მეც მომწონს დაში. ჩემი წეშინია ბიას. ან ბია სიკვდილი კარგია, იმიტომ ძალიან დიდი დემიჯი აქვს. კაი ამანიც ისო აქვს ისინი ვიც მეც ისე მანდ გენი გაქვს. აა ეგრე დაში. თქვენ მაიმუნებო თქვენ. აა ზაროვეთ. ნაში ვიყე. აა მე ისე დავდივარ ჩემს. ხო. მე რა რასაპირებ. ედგარას არ უნდა გაიკიდო. აა რაბიას რა ჩემი ბეხი უკანა. ჩაჭყობილია. მე ხუთი გავედი, პლუს 2 არის, ო პლუს 1. ვсё, მეტი აღარ ვიცი. დიდი მადლობა გენესო. 6-1 მეყოფა, 6-ის დარჩები სეზონის ბოლოს. ვсё. სეზონი დასრულდება, ეხა, ხო? 22 საათი, სულ ხოლმე სეზონი არის. ო ბაც. სერიოზული გახსნები იქნება? ანუ რამდენს მომცემს ე? ძალიან მაინტერესებს რამდენს მომცემს. პირდაპირ უნდა შევხვდეთ ამაში ვიდეოს და ერთად რომ ნახოთ რამდენს მომცემს სეზონი. ამიტომაც არ გამოტოვოთ ეგ ვიდეო ხახ, ნუ ჩარტი ძარის გლეკები რო არ გამოვჭირთ. მე კიდე მიგვიშტობებით, შევხვდებით ჩემ ვიდეოებში. ბაბა, ხო? ნახოთ.